ინტერიერის სტილები, რომლებიც ხშირად ერევათ: მოდერნი და მინიმალიზმი. მოდერნი გულისხმობს თანამედროვეს, მაგრამ კომფორტული აქცენტებით და ფერებით. მინიმალიზმი ნიშნავს მაქსიმალურად სუფთა, თითქმის არაფერი ზედმეტი, ფერებიც ნეიტრალური. მეორე არის ლოფტი და ინდუსტრიული სტილი. ეს ორი სტილიც ხშირად ერევათ ხოლმე ერთმანეთში. ლოფტი გულისხმობს დიდ სივრცეს, დიდ ფანჯრებს, აგურის ეფექტებს და ასე შემდეგ. ინდუსტრიული სტილი უფრო სიმკაცრით გამოირჩევა, მეტალი, ბეტონი და ქარხნული ვაიბები აქვს. შემდეგ მესამე არის კლასიკა და ნეოკლასიკა. კლასიკა გამოირჩევა სიმძაფრით, ორნამენტებით, ოქროსფერი დეტალებით და მდიდრული ეფექტებით. ნეოკლასიკა არის კლასიკის თანამედროვე ვერსია, რომელიც უფრო მსუბუქია, მარტივი ხაზებით, მარტივი ორნამენტებით. მეოთხე ეს არის სკანდინავიური და იაპონური სტილი, რომელიც ასევე ერთმანეთში ხშირად ერევათ ხოლმე. სკანდინავიური გულისხმობს სიმსუბუქეს, ღია ფერებს, ხეს და ასე შემდეგ. იაპონურიც ძალიან გავს სკანდინავიურს, თუმცა უფრო მინიმალისტურია და გამოყენებულია ბუნებრივი მასალები. მოკლედ ესენი არის ყველაზე ხშირი არევა ინტერიერის დიზაინში, რომელიც ხშირად ეშლებათ ხოლმე. მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის არ უნდა დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა დროებით.